საზეიმო ცერემონიალს მიძღვნილს საქართველოს მესაზღვრის პროფესიული დღის დაწესების მე-15 წლისთავის აღნიშვნასთან დაკავშირებით გახსნილად ვაცხადებთ. მესაზღვრის დღეს მატივცემულო სტუმრებო, დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მესაზღვრის დღე თქვენი პროფესიული დღესასწაული 15 წლის წინ აღინიშნა. დღეს აქ იმიტომ შევიკრიბეთ, რომელსაც აღნიშნოთ ეს დღესასწაული. წიათ ხვდა ბედნიერება თითოეულ თქვენთაგანს, მესაზღვრეთა მთელ სპირად შემადგენლობას. მოულოცო ეს დღე და უსრო წარმატებები სამსახურო მოვალეობის შესრულებისა და პირად ცხოვრებაში. მოშა! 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 სასაზღვრო პოლიციაში უმწიკლო სამსახურისათვის მეორე ხარისხის მედლით ჯილდოვდებიან სასაზღვრო პოლიციის ნომერ 1 სამართველოს ბათუმი საზღვრის დაცვის განყოფილების მთავარი სპეციალისტი, სასაზღვრო პოლიციის ვიცე-პოლკოვნიკი ედნარ მიქელაძე. მსახურები საქართველოს. სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტის მეკავშირე ოფიცერი, დიდ ბრიტანეთში, ნორთვუდში სასაზღვრო პოლიციის ლეიტენანტი პაპუნა დავითაია. ბატონებო, სამგერდე ნიშნით საპატიო მესაზღვრე ჯილდოვდებიან საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი ბატონი ალექსანდრე ჭიკაიძე. ნიშნით საპატიო მესაზღვრე ჯილდოვდება საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, კურატორი, პოლიციის პოლკოვნიკი ვახტანგ გომელაური. ის მთელმა საქართველომ გაიცნო, როგორც სამშობლოს მოსიყვარულე პატარა ქართველი. მისი ოცნება გახდეს მესაზღვრე და ემსახუროს საქართველოს. იდგეს ქვეყნის სადარაჯოზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა ბაჩოს მადლობის წერილი გაუგზავნა და საჩუქრები. სასაზღვრო პოლიციამ მას აუსრულა სურვილი და ფორმა ჩააცვა. პატარა ბაჩოს უსურვეთ ოცნებების ასრულებას, გაზრდილიყოს ქვეყნისთვის სასახელო ბიჭი და მრავალჯერ ესახელებინოს თავის საქვეყნო საქმეების კეთების. სასაზღვრო სამსახურის ობიექტურად და მაღალ პროფესიულ დონეზე გაშუქებისათვის სამსახურებრივი მოვალეობის სანიმუშოც შესრულებისა და მიღწეული წარმატებებისათვის საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი და სასაზღვრო პოლიციის ხელმძღვანელობა აჯილდოვებს სამაუწყებლო კომპანია რუსთავი 2-ის ჟურნალისტ დავით კაკულიას მადლობის სიგელით. საზოგადოებრივი მაუწყებლობის პირველი არხის ჟურნალისტ ნადია ქენქაძეს მადლობის სიგელით. სამაუწყებლო კომპანია მაესტროს ჟურნალისტ თამარი ლურიძეს მადლობის სიგელით. სასაზღვრო პოლიციის უფროსი ბატონი ზურაბ გამაზარდაშვილი მადლობის
მოღვაწეობის სიგელით აჯილდოებს შინაგან საქმეთა სამინისტროს, საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროს, ქალბატონ ნინო გიორგოპიანს მადლობის სიგელით. ძალიან გამიხარდა.